ალ მეგობრებო, როგორ ხართ? მოკლედ დღეს გადავიღებთ. როგორც ხვდებით, კალათბურთზე ვიდეოს. ეს მათ ჩავატარებ, თუ მოგეწონებათ. მე ვარ ახალი იუთუბერი, ბაბა ფანტასტო. და ყადაობა ვიდეოებს ხოლმე, ყადაობა ვიდეოებს დავდებ ხოლმე რა. აი. აქ უცებ შევიდეთ და გეტყვით ჩავატარებ ზუსტად. აი. მე ვარ Golden State Warriors-ი და ვეჯიბრებით ლაქრამატს. ბასი წავედით, ვასენებთ კალათბურთელი. წავედით. ჩავაგდეთ, არა. ავაცი. წავედით. და დაფარვა, არა. არა უშვის რა. კაი, პასი მიცეთ. და წავედით. მეგობრებო, აი ხუთ გამომწერზე მაინც რო ავიდეთ რა, შეგიძლიათ. აი მე ერთი ვიდეოთი მაინც. მართლა მინდა გულით რო გავხდე კარგი იუთუბერი. წავედით. არა. დაფარე. ვერა. 22 8 და რამდენი გულიანები ჩამიგდეს, ვერ ხვდები. არა. წავედით. ვნახოთ ეხლა ამ თამაშს მოვიგებთ თუ წავაგებთ, აბა. პირველი ვიდეო და არც მინდა წაგება. ეს ვინ ჯანდაბა? კაი, წავედით, ვისროლეთ ბურთი. წავედით. მეგობრებო, შემდეგ ვიდეოს დავდებ Brawl Stars-ზე, თუ მოგეწონებათ. რეაქციების ვიდეოც მინდა. არა, არ ვიცი, ვნახოთ რა. კამერას და რაღაცეები უნდა გავასწორო ხო და. არა. მე და კარგი ხარისხი იქნება ეხლა ამ ვიდეოს რო დავდებ. ანუ რთული თამაშია, 28-8-ს მიგებენ. პასი. ცენტრში ვინები მყავს? კაი რა. კაი, არა უშ წავედით. მოკლედ მეგობრებო, შემდეგ ვიდეო იქნება Brawl Stars-ზე. ან რეაქციებზე რა. გამოიწერეთ არხი და გავათამაშებ მაგარ რაღაცებს. ჯერ არ ვიცი ეხა ესე რას, მაგრამ აი გათამაშებები იქნება. ანუ 31-8-ს მიგებენ. სასწაულად ძლიერები არიან. არა, დაიმბლოკა. ნახეთ ეხა დაბლოკვა, აი ესეთი დაბლოკვა უნდა. წავედი. უით. არა. კაი. ეს ხელი წავაგეთ რა, მოკლედ აზრი არ აქვს. კაი. ახლა თავიდან დავიწყოთ მოდი. ლოს-ანჯელესს ვეჯიბრებით. თავიდან არა, უფრო სწორად. მეორე ტური. წავედით. ანუ ვერ ხვდები ამათი თამაშის ტაქტიკას უბრალოდ რა მაგრად თამაშობენ. მოკლედ შემდეგ ვიდეო იქნება რეაქციებზე და დაელოდეთ. და თუ მოგეწონათ მითხარით, ხშირად დავდებ ხოლმე და არა. იცოთ. ანუ რატო სულ? ე 12 35 12, არა. ქამბექს იმედია დავუდებთ, მაგრამ ჩემი აზრით ვერ დავუდებთ ამ თამაშში. არ ვიცი, შეიძლება ეხა. არ ვიცი. ისროლი, ოპა. ოპა, პასი. გახსნილი არ მყავს თითქმის არავინ. მიდი. იეს! 35-15. გავაგრძელებთ მეგობრებო ცოტა ხანში. გავაგრძელებთ მეგობრებო. რაღაც პატარა ხაზი მქონდა, აქ მქონდა და გავაგზავნეთ. დაბლოკე, წადი, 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 წადი. წინ გაიჭერი. გამეხსენი, გამეხსენი, რას აკეთებ? გამეხსენი. აუ. არა, არა უშავს. წავიდეს. ოპა. წავიდ, წავიდ. არა რა. მაინდა-მაინც ეხა დამაბარა. რა ხდება დამზადდა ეს ხე? არა, ქამბექი არის ცოტა, მაგრამ აი სულ ცოტა დავაქამბექი რა. გავხსნათ. არა რა. ვაკეთებ მეგობრებო. წავედით რა, მესამე ხელი რა. არა, მესამე ხელი არ არის, თავიდან იწყება ეხლა. მე მგონი? არ ვიცი, ხო, თავიდან იწყება. ახტი? ე, წავედით, ჩვენია ბურთი. ეხა მთავარია რომ ბურთი არ დავკარგოთ. და ანუ რა ხდება? ვერ ვკვდები ბურთი. მოხსნა მე და ის ვინ არის გამაგებიეთ რა ვიღაცა. გავათამაშე. მიეცი პასი. პას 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 გამეხსენი, გამეხსენი. გამეხსენი ბიჭო, რას აკეთებთ? ანუ ბოტები არიან ხო ვიცი, მაგრამ ანუ მაგათ გამო ვაგებ სულ არასდროს არავინ გახსნილი არ არის. წესი რა, 3-2. GG. წავედით. რეაქციებზე მაგრა ვიღადავებთ, გვირდებით. აი უბრალოდ გთხოვთ რა, გეხვეწებით ხუთ გამომწერზე ამიყვანეთ ამ ვიდეოთი. წავედით. წავედით, არა, 4-3, არა უშავს. იზი რა, დავაკამბეკებთ, არა უშავს, არაფერია. პასი. პასი. პას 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 არა არა არა, ამას მოხსნით, აუცილებლად მოხსნით, მოხსნით, მოხსნით. შუ არა. აი არა უშავს. ანუ სასწაულად ძლიერები არიან უბრალოდ. არა, ამაზე ძლიერ გუნდებთან ეს მიშამაშია, მაგრამ მომიგია. სხვა შორის მეც კალათბურთელი ვარ, ქარში დავდივარ. მაინც, რა ვიცი. 6-6. GG, არა უშავს ჯერ არაფერია. დიდი კამბექიც არ არის. კამბეკ არა, კამბექი. ოპ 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 არა. წადი, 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 წადი. ნახეთ რა დავაფარე. არა რა, არ ჩააგდო კაი ხარ. მე მგონი ამ თამაშში შანსი არ აქვს არავის მოგების. ანუ რატო, აი რატო, სად გადახვედი? აი ნახე, ეხა მინდა ეკითხო ბურთის მიცემა. არავინ გახსნი წესრად არ არის. GG ჩავაგდე, ჩავითვალ თუ არა? ხდება. 6-9 ჩავითვალ. ვითამაშოთ მეოთხე ხელიც მანდი. წავიდა. აბა ეხა რა ვშესავთ? ეხა უნდა დავაქამბექოთ ბეჭველი, თორე მერე უკვე იცი შანსი აღარა. არ ჩაითვალა თუ ჩაი. ბურთი იმათ რატო იწყო? აი ჩააგდო რა ვიცი. და აქ ჩააგდე, ჩააგდე, ჩავარდი, ჩავარდი, ჩავარდი. რა შვები, დებილო, რა შვები? ანუ ბოტები ნერვები მეშლა, მირჩევნია მარტო ერთი ერთზე გავიდე, ვიდრე ან ერთი ხუთზე, ვიდრე აი ამ ბოტებთან ვითამაშო. თითქმის არავინ გახსნილი არაა. რა ხდება, რა ხდება, რა ხდება? ანუ ეს ხო ეხა წართმა მივიდა და კართან იდგეს ვიღაცა, ხო შეიძლება არა 15-6 მიგებენ უკვე. ვინ იცის რა. წავედით. წავიდ, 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 წავიდ. აი, როგორ ვერ მიცვდი ადამიანო, რა ადრე დავაჭირე თითი უბრალოდ. წავედით რა, წავედით. ჩავდით. რა უთოხოს ბიჭო, რა უთოხოს? ჩემი კა. კაი ხო რა. აზრი აღარ აქვე თამაშს, ვიღაც დავაქამბექებთ ჩემი აზრით. წავედით არა. წავედით, წავედით. ანუ 26 ხალხო. აი კალათბურთში რომ ხოლმე შეჯიბრებები ხო? არა ვთამაშობ, მაგრამ ეხ ტელეფონში შეიძლება ვიღაც დაწეროს რომ თამაში არ იცი რომ, მაგრამ მოდი მეგობარო, ეგეთ კომენტარებისგან თავი ავიდოთ, კომენტარებს საერთოდ გამომრთავ, ყირიჯობია. არა, არა, რა ვიცი იყოს. მაგრამ მეგობრებო, კალათბურთელი ვარ და ეხლა 22-10. 22-10. ეგრე. 12 ქულა მინდა კიდე რომ დავაქამბექო, მაგრამ 19 წამის აღარ დარჩა და წავიდეთ. წავიდ, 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 არა, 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 ბიჭო. მე სოვეთში იტყობა რომ ბოტები თამაშობენ. წავედით. ჩავაგდე კალათაში. კიდე იცავს ფარს. არა, კაი, არა უშავს მეგობრებო. მე ნუ აბა ჰე, აბა ხო მეგობრებო, კარგად, კარგ დღეს გისურვებთ და ეს იყო სულ დღევანდელი ვიდეო, გემშვიდობებით და რეაქციების ვიდეოს დაელოდეთ. კარგად, კარგ დღეს გისურვებთ.